ზგანს აკუთრებული პატივის ცემა, სიყვარულის გამოხატულება, რომელიც თქვენ ინებეთ, მე მიმაჩნია გადაჯარდებულად ჩემთან. ქართული გულუხვობით აიხსნება ეს. მე ჩემ თავს, ჩემს მოღვაწეობას სრულებით ისე დიდად არ ვახასებ, როგორც თქვენ გნებათ. ხშირად მე ჩემი მოღვაწეობა წარმომიდგენია ისე, როგორც ჭიანჭველა პატარა, რომელიც ეფოთინება დიდ მარცვალს და მიაქვს. მაგრამ გამარტოებული მუშაობით მარტო ერთ ადამიანს არაფრის გაკეთება არ შეუძლიან. ეს იყო ჩემი ღრმა წმენა ყოველთვის. ეს რწმენა არის ამჟამათაც, როდესაც მე უკვე მოხუცებული გახლავარ და რასაკვირველია, სულ სხვანაირად მინდა გიმშელო, ვიდრე მე ვშელობდი, როდესაც მაწინდა. ცხადი არის ჩვენთვის, რომ თუ ერთ ჭიანჭველას არ შეუძლიან დიდი საქმის გაკეთება და ის თავისათვის მიეზიდება მხოლოდ უტკარს, ცალკეულს, გამომუშავებული თაფლით შეუძლიან მხოლოდ თავისი თავი გამოხვეპოს, უტრების გას შეუძლიან ადამიანს მისცეს და აძლევს კიდე იმ თავს, რომლითაც ჩვენ ყველანი ვიკვებებით ხოლმე სიამოვნებს. და თუ ჩემს მოღვაწეობაში, განსაკუთრებით საუნივერსიტეტო მოღვაწეობაში უკვე საქართველოში მართლაც ნაყოფიერი შედეგი მოხდა, ეს აიხსნება მარტო ჩემი მუშაობით კი არა, არამედ იმით, რომ მე ბედნიერი ვიყავი, რომ ვერც მიმშვენებდნენ საუკეთესო მუშაკები, საუკეთესო სულის კვეთები გამსჭვალული, ერთი ნების ყოფის ქვეშე მოქმედი. ჩემს მოღვაწეობაში მე ხელმძღვანელობდი ერთ ხალხურ ლექსით, რომელშიაც ჩვენივრად არის გამოხატული ქართველი ხალხის ზნეობრივი მოძღვრება აუცილებლი მაუცილებლობის შესახებ, რომელსაც უნდა ადამიანი აღმაყოფილებდეს. კარგი ვარ იმას ნუ იტყვი, თავს ნუ დაუწყე ქებასა. კარგი ჩვენს მოგვეწონება, ცუდი არც თავის დედასა. როგორ ვიკადრებ მე, რომ თქვენ წინაშე ჩემ შესახებ რამე ვთქვა იმაზე მეტი, რაც ხვებ შეუძლიან თქვა. ეს არც საკადრისია ჩემ ხურივ და არც ამას მიკარნახებს ქართველი ხალხის ზნეობრივი მოძღვრება.